ყველა აქციებზე, რომელიც გარეთ ტარდება ხოლმე აქ, ტელევიზორში რაც ვუყურებ, ერთი საყვარელი ბაბუ დადის, რომელიც ესე ვიცნობ რომ არის ბაბუ. რამდენჯერმე დეპუტატებმა უთხრეს მიგიყვანთ მანქანით და ცოცხალი თავით არ გაეკარა, სასაღელის ღურბლი არ გადმოდგა ფეხი, ძლივს როგორც იქნა შემოიყვანეთ სასახლეში. როგორც წესი, გარედან გვიცავს ხოლმე ხანდახან პირველ თვეებში გვიცავდა ერთპიროვნულად მრავალრიცხოვანი მომხმარების წინააღმდეგ. ყველაზე საღი კომენტარი რაც ტელევიზორში ვნახე მე შარშან 1 ოქტომბერს, რუსთაველის გაკეთებული იყო მისი გაკეთებული, ყველაზე ბრძნული და საღი და წინასწარმეტყველური სხვა შორის ვისაც უნახავს. ერთი რამე რაც შევამჩნიე, რომ ბოლო ხანებში საქართველოს დროშა რომლითაც ის დადის, ამერიკის დროშა დადის, მაგრამ ამერიკის ჩვენ არა გვაქვს აქა, მაგრამ საქართველოს დროშა რომელიც დადის, აშკარად შემოეცვითა და ცოტა გაუხუნდა და ამიტომ მინდა ალალაკი კი იცით რომ ნაღდად სულით და გულით ვამბობ და მადლობა. შემიძლია არ მინდა ბევრი ვილაპარაკო, მაგრამ ის ყველაფერს ვამბობ, ამას ყოველთვის ვამბობ და ერთხელ გამიმართლა რომ ნეტი მყავს სათუნებს გამოგზავნილი ღმერთის რამსა და გადმოციმდა თვალები. ღმერთმა დაგეცვა. ვიტყვი პრეზიდენტმა მაჩუქა არ შეეხოთ ვინმე თქვა. ჯანაძის მიტინგში დამიწვეს ამერიკული დროშა. მე ვუთხარი ვერ გეიხარებთ რო და მის მერე მართლა არ.